სტომარე, ახლა კი სულ რამდენიმე წამში ჩაგვერთვება მოვლენის შემთხვევის ადგილიდან ლიკუნა ბეკურაშვილი, რომელიც იმყოფება სწორედ იმ ადგილას, სადაც ჩაცხრილეს სოსო ჯოხაძე. ჩვენი ინფორმაციით ეს არის სწორედ ის სოსო ჯოხაძე, რომელთან გადაღებული ფოტოების გამო იუსტიციის მოქმედი მინისტრი თია წოლუკიანე 2013 წელს გაეხვა სკანდალში. მაშინ ეს ფოტოები გაურცელეს მას და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, კერძოდ გიორგი კანდელაკი, მაშინ აცხადებდა, რომ კრიმინალური ავტორიტეტი სოსო ჯოხაძე არის იუსტიციის მინისტრ თია წოლუკიანის მეგობარი. კანდელაკი მაშინ ამბობდა, რომ სოსო ჯოხაძე მონაწილეობდა 2001 წელს სასტუმრო საქართველოსთან მომხდარ კრიმინალურ გარჩევაში, როდესაც მანქანებში ჩაცხრეს რამდენიმე ადამიანი, და ასევე მე ციტირებ გიორგი კანდელაკის მაშინდელ განცხადებას, ის იყო 2006 წელს ციხის ბუნტის ერთ-ერთი ორგანიზატორიო. შეგახსენებთ ეს ფოტოები თია წოლუკიანის და სოსო ჯოხაძე, სადაც ისინი არიან ასახულები. თავის დროზე გაურცელა 2013 წელს თავისუფალმა ზონამ. ზუსტად იმ პერიოდში ჩემი სტუმარი იყო, მაშინ მე გადაცემა მიმყავდა ტელეკომპანია ტევე-3-ზე და ტევე-3-ის ეთერში იყო ჩემი სტუმარი თია წოლუკიანი, და როდესაც მე მას დაუსვი შეკითხვა, მან ასეთი პასუხი გამცა: არა, მე კრიმინალებთან არ ვმეგობრობ. ეს იყო მისი პასუხი აი სწორედ ამ ფოტოს შესახებ. ეს ფოტო არის ამოჭრელი დიდი ფოტოდან, სადაც ჩვენი მონაზონის სულიერი შვილები ვიყავით ჩაის დასალევად შეკრებილი. მე დღესაც ვიძიებ, თუ საიდან მოხდა ეს დაჭრილი ფოტო იქ, სადაც მოხდა, და ამაზე ალბათ ცალკე გადაცემა იქნება საჭირო. მიპასუხა მაშინ თია წოლუკიანმა. შეგახსენებთ, რომ სოსო ჯოხაძესთან ერთად ჩვენ ჯერ არ დავადასტურებთ, მაგრამ ჩვენი ინფორმაციით ეს არის სწორედ დღეს მოკლული და ჩაცხრილული ადამიანი. მასთან ერთად იმყოფებოდა კიდევ სხვა და დაჭრილი ზაქარია ჩიბუხაშვილი. ამ წუთებში რესპუბლიკურ საავადმყოფოშია გადაყვანილი. სულ რამდენიმე წუთში ტევე პირველი საინფორმაციო სამსახური გახსნის თუ არა გამოშვებას, ჩვენ გვექნება პირდაპირი ჩართვა რესპუბლიკური საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიიდან. ახლა კი ბოლო ინფორმაციით კვლავ ლიკა ბეკურაშვილი გვერდება. ლიკა, გისმენთ. დიახინკა, აბაშიძისა და ფალიაშვილის ქუჩები ამ წუთებში არის პარალიზებული. აქ იმყოფებიან გარდაცვლილისა და დაჭრილის ნათესავები. კვლავ საკმაოდ რთული ვითარება არის. როგორც შენ ახსენებ, დავადასტურებ იმას, რომ ჩვენს მიერ არსებული ინფორმაციით გარდაცვლილი სოსო ჯოხაძე არის პიროვნება, რომლის სახელით არაერთ კრიმინალურ და გახმაურებულ ამბავს უკავშირდება. ასევე, როგორც ვრცელდება ინფორმაცია, მისი ძმაც კრიმინალური ავტორიტეტით სარგებლობ. რა შეეხება უშუალოდ მომხდარ ფაქტს, ვრცელდებოდა ვერსიები, რომ რენჯროვერის ტიპის მანქანაში, სადაც მოხდა თავდასხმა, იმყოფებოდნენ ძმები, თუმცა მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს ადამიანები ნამდვილად არ არიან ერთმანეთის ძმები. რა შეეხება სოსო ჯოხაძე, უკვე გადაიყვანეს ექსპერტიზაზე, ხოლო დაჭრილი გადაყვანილი არის რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ამ წუთებში აქ არის საპატრულო პოლიციის 20-მდე ეკიპაჟი მობილიზებული. ადგილზე მუშაობენ კრიმინალისტები. დაკავებული არის ეჭვრიტანელი. ჩვენი ინფორმაციით ის უკვე გადაყვანილი არის განყოფილებაში და ჩვენ ვრჩებით ადგილზე და ველოდებით მოვლენების განვითარებას. ჩვენ შევეცადეთ, გავსაუბრებოდით იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ შეესწრნენ ამ მოვლენებს, და ისინი ჩვენ ახლა მათ კომენტარებს შემოგთავაზებთ. გაჩერდა და ნელ-ნელა მოდიოდა უკვე, როცა და ანუ თეთრი ზაქეა წვანე. წვანე ანუ მაგან მოდიოდა. იქიდან ვიღაც მოყვებოდა ბიჭი სირბილით. თავზე ქონდა გადაფერებული რაღაცა. გამოვიდა ეგერ გაჩერდა შუა ძმა, შეესრულა და ეცოსროლა. რამდენჯერ ესრულა და გაიქცა იქით. მანქანაში რამდენი ადამიანი? ორი იყვნენ. ერთი ბრძოლი იყო, მეორე გვერდზე პასაჟირი. ბრძოლი გარდაიცვალა, წაიყვანეს სასაფრთხოდა. მეორე გამოვიდა და დაჭრილი იყო და მივიდნენ აგე მაღაზიასთან და რაღაცა სასაფრთხო გამოვიდა და წაიყვანეს ის. დახვით რა ასაკის არის? 35-ე, 34-ე ეს. თქვენ ახალ ის ამბავი რომ მოხდა? რომ ცოტა მოგვიანებით მოვედი მე. და რა ხდებოდა? ნუ სროლის ხმა იყო თუ რა? სროლის ხმა ყვირილი, მეტი არაფერი არ გამიგია. გვიან გამოვედი. რამდენი ადამიანი იყო მანქანაში? არ ვიცი, მე ვიცი ორი ადამიანი. რამდენი გასროლის ხმა? ეს ადამიანი ამბობდა, რომ აქ ცხოვრობს. აჰა. დამნაშავე თუ დაიჭირეს, თუ იცით?
ასევე მე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენ როდესაც ადგილზე მოვედით და ცდილობდნენ ოპერატორები, რომ გადაეღოთ აქ მომხდარი მოვლენები, ამაზე უკმაყოფილება გამოიწვია გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა და სწორედ ამის შემდეგ მოხდა ფიზიკური დაპირისპირება მედიის წარმომადგენლებსა და ასევე გარდაცვლილის ოჯახის წევრებს შორის, რომელიც სამართალდამცავებმა დაარეგულირეს. საბოლოოდ ჩვენ ვრჩებით ამ ადგილზე, ველოდებით მოვლენების განვითარებას და ასევე გეტყვით იმასაც, რომ ჯერჯერობით უცნობია თუ რა გახდა ამ სისხლიანი დაპირისპირების მთავარი მიზეზი. მადლობა ლიკა, ბოლო ინფორმაციით ლიკა ბეკურაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. დანარჩენი დეტალები, გავრცელებული ინფორმაცია და სიახლეები ამ ამბის გარშემო და არა მხოლოდ უკვე ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში, რომელსაც ორ წუთში ეთუნა ინსკირველი წარმოგიდგენ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით ორშაბათამდე, ორშაბათს 2-ზე და 4-ზე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და ვიდრე გადაცემას დავასრულებ, დავაანონსებ მხოლოდ იმას, რომ ხვალიდან ტელეკომპანია პირველის გუნდს უერთდება ჩემი კოლეგა დიანა ტრაპაიძე, რომელსაც მე ვუსურვებ ძალიან დიდ წარმატებებს. ხვალიდან დიანა ტრაპაიძე ყოველ შაბათს და კვირაში წარმოგიდგენთ კვირის შემაჯამებელ პოლიტიკურ ток-შოუს, ასე რომ კეთილი იყოს მისი ფეხი ჩვენი ტელევიზიის ეთერში 7 საათზე. ვახოსანაია დღეს 8-ზე კი ნინო ჟიჟილაშვილი არიან თქვენთან ერთად. კარგად ძალიან.